Ასოციაციასთან ქალები რეგიონების განვითარებისათვის არსებული ქალთა კლუბი ტრადიციას არ ღალატობს და ბარბარობას მცირე საოჯახო ტიპის სახლ ბრეს საქართველოს აღსაზრდელებს უკვე მეხუთე წელია რაც ულოცავს და მათთან ერთად ნაძვის ხეს აწყობს. Როგორც ჩვენთვის, ასევე მათთვის ძალიან სასიამოვნო 2-3 საათის გატარება გვიწევს ერთად და რაც ძალიან წელსაც არ დავარღვიეთ ტრადიცია და ერთობლივად ვაწყობთ საახალწლო ნაძვის ხეს. ბრეს საქართველოს აღსაზრდელებს კლუბის წევრმა ქეთევან ბერძენიშვილმა ქართული ხალხური ზღაპრების აუდიო ვერსია გადასცა. ჩვენთან ყოველ წელს მოდის ქალთა კლუბი, ერთად ვაწყობთ ნაძვის ხეს. დღეს ძალიან კარგ განწყობაზე ვარ, რადგან ის ბავშვებიც მოიყვანეს და გაგვახალისეს და ძალიან დიდ მადლობას ვუხდით მათ ამისთვის. ქალთა კლუბის წევრებმა ბავშვებს წმინდა ბარბარეს ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ ცნობები წაუკითხეს. ეს გეგმაში ქონდა წაგვეკითხა წმინდა ბარბარეს ცხოვრების შესახებ და იმ სასწაულებათა შესახებ, რომელიც მან ჩაიდინა სიცოცხლის შემდეგ და შემდეგ კიდე რატომ არის წმინდა ბარბარე ესოდენ პოპულარული ქრისტიანულ ქვეყნებში. ბავშთა სახლის აღსაზრდელებისათვის ანსამბლ ნაინაის წევრებმა ქართული ხალხური სიმღერები შეასრულეს.